მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია სუპერმარკეტების ქსელის ფრესკოს დამფუძნებელი ვასილ სოფრომაძე. როგორ ბრძანდებით? შესანიშნავად. აი ამ ფრაზით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. თუ ეთანხმებით შოთა რუსთაველს. ეთანხმები. აბსოლუტურად. ვაშე ძნელია შოთა რუსთაველს არ დაეთანხო, მაგრამ ამ სიტუაციაში აბსოლუტურად ეთანხმები. ისე ხშირად კითხულობთ ვეფხის თავასანს. ხშირად არ კითხულობ. ნამდვილად არ არის ჩემი სამაგიდო წიგნი, მაგრამ რამოდენიმეჯერ წაკითხული მაქვს. ბოლოს გადავხედე ალბათ 15 წლის უკან. სამაგიდო წიგნი რომელია თქვენი? სამაგიდო წიგნი რამოდენიმეა. ერთი არის მუხრანმა ჭავარიანის კრებული ლექსების, ძალიან მიყვარს. დიდ პატივს ვცემ. ფიქრობ რომ პატარა ერიშვილი როარ ყოფილიყო, აუცილებლად ნობელის პრემიის ლაურეატი იქნებოდა. ძალიან დიდი ჰუმანისტი, პოეტი და ასე შემდეგ და ძალიან მიყვარს თეოდორ დრაიზერი. ეხლა გაგეცინებათ სუპერმარკეტების ქსელის ფლობელი და დამფუძნებელი და ასე წიგნი სამაგიდო, მაგრამ მართლა ასეა, ბავშვობიდან მიყვარდა მისი ტრილოგია და ერთ-ერთი წიგნი ფინანსისტი. და ისე ბევრს ფიქრობთ სანამ რამე სიტყვით. აბსოლუტურად ვფიქრობ, იმიტომ რომ ღია ადამიანი ვარ და რასაც ფიქრობ, იმას ვამბობ. ალბათ შეიძლება ეს დამნაკლისიც იყოს. არ ვიცი, შეიძლება კარგ თვისებადაც ჩაითვალოს, მაგრამ ყოველთვის მე როგორც ვფიქრობ და ამიტომ ფიქრი ამჭირდება. ის მართალია, რომ ყოველ საღამოს მღეროდით ჰიმნს, ანუ თქვენ და თქვენი თანამშრომლი. მე პირადად არა, მაგრამ ეს იყო 8 თვის უკან, იყო დაახლოებით 1 თვის განმავლობაში ყოველ საღამოს 9 საათზე. ეს ხდებოდა სუპერმარკეტის ქსელ ფრესკოში. მაგრამ ეს არის ყო არავითარი, ასე ვთქვათ, უბრალოდ ვთქვათ, ეს იყო ჩემი პირადი და ჩემი კოლექტივის დამოკიდებულება, ჩემი პოზიციის გამოხატვა იმ ყველაფრის მიმართ, რაც იმ დროს ხდებოდა საქართველოში, ცოტა დაძაბული იყო სიტუაცია. ეს რომელ პერიოდზე ალბათ? აი, როდესაც კოჰაბიტაცია უკვე საგინებელი სიტყვა გახდა, როდესაც უკვე დაჭერები დაიწყო, როდესაც უკვე ნამეტანი მიაწვნენ ერთმანეთს და როდესაც სიტუაცია დაიძაბა. მე შევხვდი ჩემს კოლექტივს, ჩემს მენეჯერთან ერთად და გადავწყვიტეთ, რომ აი ესეთი რაღაცით, რაც აერთიანებს ყველა ქართველს, ყველა მოქალაქეს, რომ რაღაც ასეთი აქტი გავიკეთებინა. ანუ მიზანი ის იყო, რომ ერთიანობა დაგენახებინა. რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში მიზანი არ იყო ის, რომ რაღაც ორიგინალური გავიკეთებინა და არც ერთ შემთხვევაში არ მინდა, რომ იფიქროთ, რომ იყო მარკეტინგული სვლა. რო არ ემღერათ დაიშჯებოდნენ, თქვა. რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ არავის არ ქონდა იძულებით ეს თემა. და პირიქით გეტყვით, როდესაც მე იმის გამო, რომ ძალიან საინტერესო რაღაც ხდებოდა პირველ ხანებში, ძალიან გაუკვირდათ მოხვარებელს და მე ხდებოდა შემდეგი რამ. აი, როგორც ცირკში მოდიან საყურებლად, ყოველ საღამოს 9 საათზე ახალგაზრდების ჯგუფი და არა მარტო ახალგაზრდები შემოდიოდნენ, დადგებოდნენ. ალბათ 30-50 კაცი და აი, როგორც ცირკში ან სპექტაკლში სანახაობის საყურებლად, რაც ძალიან მიკვირდა. უყურებდნენ, როგორ უყურებდნენ გიმს ჩვენს მარკეტებში და როდესაც ეს დავინახე, ჩავთვალე, რომ ალბათ ჩემს კოლექტივს ეს შეურაცხყოფდა. თუმცა მაინც არ მესმის რა იყო აქ შურაცხყოფელი და რატომ და მოსულიყვნენ და რატომ და ყურებინა თამისად ასეთნაირად. და როცა შევეკითხე, რომ ალბათ ჯობს, რომ ჩვენს არ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენმა მოქალაქეებმა და ჩვენმა საზოგადოებამ ვერ გაიგო და ამავე დროს ძალიან ბევრს წერდნენ და მის შესახებ და ფეისბუქი და ყველა ინტერნეტსივრცე, მთელი ინტერნეტსივრცე იყო აჭრერებული ამით, გამაკვირვა, საოცრად გამაკვირვა, აი ბედნიერი ვიყავ იმით, რომ დაახლოებით 90%-მა ჩვენ თანამშრომლებს თქვენს რომ არა ბატონოსო გავაგრძელებთ, მაგრამ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ უკვე აღარ გაგვერძლებით. ჩვენ არც ვაპირებდით, რომ ეს მუდმივი აქცია ყოფილიყო, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს აქცია ყოფილიყო არჩევნებამდე. და კაკრას ის იყო, ზუსტად ის იყო თემა, რომ არჩევნების დროს უკვე ხალხი გამოხატავდა თავის ნებას და ან ერთს აერჩევდნენ, ან მეორეს, ან მესამეს და ასე შემდეგ. ბავშვობაში რა გინდოდათ, რომ გამოსულიყავით? ხო, გითხარით, ღია კაცი ვარ და პირდაპირ ვამბობ მეთქი, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი. რატო გინდოდა? იმიტომ რომ მინდოდა რაღაც შემეცვლა და მისვლა, რომ კომუნისტური პარტიის ლიდერი თუ არ იქნებოდი შენს ქვეყანაში, ვერაფერს ვერ შეცვლიდი და მხოლოდ ამიტომ. მაგრამ არასოდეს არ ყოფილვარ კომუნისტური პარტიის წევრი.
მიხვდით იმის რომ საბჭოთა კავშირში ყველაზე ახალგაზრდა გენერალური დირექტორი ვიყავი 25 წლის ხელმძღვანელობდი ქალაქ ლენინგრადის რესტავრაციას. 2000-ზე მეტი თავშრომელი იყო კომპანიაში. რა თქმა უნდა, მასში ყველაფერი სახელმწიფო იყო და ესეც სახელმწიფო სტრუქტურა იყო. და მე უპარტიო ვიყავი ახალ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, არა კომუნისტი. რას გეძახდნენ ახალგაზრდობაში თუ ქონდათ? ყოველთვის მეძახდნენ ვასილი პლატონოვიჩს, რაც მე თავი მახსოვს. Да, როცა საქართველოსი ჩამოვიდა რამდენი წელს უკან, პატონოვასო გაცილებით აღმოაჩინა, რომ უფრო მეტად ზეუნდება ჩემ ყურს, ვიდრე ვასილი პატონოვიჩი. პირველი ქალი ვინ იყო, ვისთანაც მოგინდა სექსი? თუ გახსოვთ. აი, არ შეიძლება რომ ადამიანის ღიად იყოს, მაგრამ გეტყვი, ჩემი თანაკლასელი. ალბათ მე-9 თუ მე-10 კლასში ვიყავ. მე გამოვიდა რა მე საქართველოს. რა თქმა უნდა, არა. პურიტანულ ქვეყანაში ეს გამორიცხულიყო, როგორც მაშინ იყო საქართველო. ერთი ერთზე თუ გიჩხუბიათ ვინმესთან? არა ერთხელ. და მინდა გითხრათ, რომ არც მარტო ახალგაზრდობაში. ყოფილა ცოტა ზდასულ ასაკშიც. კი ბატონო. და ყველაზე ძალიან რომელი ანდაზა მოგწონთ? ქართულიდან? თუნდაც არა ქართულიდან. ბევრი ანდაზა რომელიც მომწონს, რომელიც გამოხატავს ჩემ შინაგან რაღაც რწმენას და იმას რა პრინციპებითაც ვცხოვრობ. ეხლა შეუცებ შეიძლება არ მომივიდეს თავში, მაგრამ თავფიქრები და რამდენად ეს ანდაზები მე 23 წელს მეტი გავატარე ქვეყნის გარეთ და ერთი ანდაზა რომელიც შეიძლება რუსულად თქვა ბეს труდა ნივიტა შეშრიბკუის труდა ჩვენის გარეშე თებზის სამოყვანაც არ შეიძლება თვიდა. აი რაღაც წერილით მაშინ ჟურნალისტებს მიმართეთ და არ გინდოდა? ჟურნალისტებს არ მიმართია. ძელა ყველი არ გინდოდა თუ? ჟურნალისტებს არ მიმართია არც ერთ ვარიანტში. ჟურნალისტებზე არც მაშინ მიმართია, როდესაც ორ ქვეყანაში წავყვა ჟურნალის უთხე რომ კიდი ხართ მეთქი, არც მაშინ არ იყო მიმართული ჟურნალისტების მიმართ და მე საერთოდ არ მაქვს წესად მიმართო ჯგუფებს და ასე შემდეგ საზოგადოებას, მე უბრალოდ ჩემი განაცხადებით ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ და რძედაყოზე კი იყო ასეთი სიტუაცია, როდესაც მე ვერ გავიგე რა უნდათ ჩვენი ქსელიდან არ ვიტყვი, იმიტომ რომ რეკლამაში არ ჩაგვითვალონ და მე ეს არ ამოჭრან და ჯობია ისეთნაირად ვთქვა, რომ ჩვენ ისეთი პირობები მივეცით ჩვენ საზოგადოებას, რომ არ მისმოდა რაზე მოდიოდა კრიტიკა და ჩემი დღესაც არ მისმის, მიუხედავად იმისა, რომ სიტუაცია აბსოლუტურად გამოსწორებულია, ეთყობა რძედაყოლმა თავისი საქმე გააკეთა, ზუსტად მაშინ ვთქარი, არ გინდოდათ რძედაყოლი, გამოვთქვი ჩემი აზრი. კონკრეტულად არავისთვის არ მიმართავს. ჩემი პოზიცია დავაფიქსირე. კი ბატონო. რომელი ჟურნალისტი მოგწონთ ქართველი? თქვენ მაგალითად თუ არ ჩათვლით, რომ ეს თქვენ ჩემი ყიდან თქვენს მიმართ 17 პატივისცემის გამოხატულება იქნება, იმიტომ რომ მე უყურებ თქვენს გადაცემებს დიდი სიამოვნებით, როდესაც დრო მაქვს, იმიტომ რომ ყოველი ადამიანის კარგად წარმოჩენის საშუალებაა ინტერვიუ და ყოფილა რომ მეგონა რომ ჭკვიანი კაცი იყო და საერთოდ 180 გრადუსით აზრი დამიფიქსირებია მასზე და პირიქით მეგონა რომ არ შეესაბამებოდა სიტყვას, მაგრამ აღმოჩნდა ძალიან ღრმა ადამიანი. გაბუნია მომწონს. არიან. ხა რომელი არ მოგწონთ? ასეთი ზუსტად არ არის. იმიტომ რომ ყველას აქვს, მე მიხვდით იმისა, რომ იქ რაღაც ფრაზები და ჩემი გამონათქვამები შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს ძალიან ავტორიტარულად და ასე შემდეგ, მაგრამ მე ძალიან ლიბერალური ადამიანი ვარ სინამდვილეში და ვფიქრობ, რომ ყველას აქვს თავისი აზრი გამოთქვას და ამისთვის კი ეწყინოს ადამიანს უაზრობა, ამიტომ არ არიან ჟურნალისტები, რომელიც არ მომწონს. ერთადერთი ის არის, რომ ვინც გინდა ჟურნალისტი იყოს, გინდა ჟურნალისტი არ იყოს, თუ ადამიანი არაპროფესიონალურად დაკეთებს თავის საქმეს და ამავე დროს თავის თავზე ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს, ეს მაღიზიანებს. უპროფესიონალურად კი არ მაღიზიანებს. საერთოდ არავითარი დამოკიდებულება არ მაქვს ამ ადამიანის მიმართ. არ არსებობს. საქართველოს ყველა დროის საუკეთესო ბიზნესმენად ვის დაასახელებდით?
თუ ჩვენ ლაპარაკობთ საერთოდ სიტყვა ბიზნესმენზე, როგორც საქმის ადამიანზე, საქართველოს ისტორიაში ასეთი ძალიან ბევრი ადამიანი იყო. მათ შორის დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, იმიტომ რომ ამ ხალხმა ბწყნვალე ქართველები იყვნენ, ნამდვილად სიტყვა ბწყნვალე ამ სიტუაციაში ჩემი პირადი გამოხატულება პატივისცემა ხალხის მიმართ. აი კლასიკური გაგებით ბიზნესმენები კლასიკური გაგებით საქართველოში? თუნდაც დღეს ვინ არის საქართველოში? თავში ვიკავებდი, იმიტომ რომ მე თვითონ ამ წრის წარმომადგენელი ვარ და ჩემი მხრიდან ასეთი ბიზნეს მიმართ განცხადება შეიძლება და სხვას წყნოდა და არ ვიტყოდი და მსოფლიო მასშტაბით ძალიან ბევრი არიან ესეთი ბიზნესმენები, რომელსაც მე პატივისცემდა, სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობენ, ზოგიერთს მე პირადად ვიცნობ, აი კლასიკურ ბიზნესის წარმოებლებს. და მინდა გითხრათ, რომ ყველა მათგანი ზუსტად არ შეესამება აი იმ სიტყვას, რასაც ჩვენი საზოგადოება დღეს ბიზნესმენის უკან ხედავს. თქვენი საყვარელი მეცნიერი ვინ არის? თუ გყავთ. იცით რა, საყვარელი მეცნიერი რომ თქვა, არ მყავს, მაგრამ არის რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც რომ არ ყოფილიყვნენ, ჩვენი ქვეყანა მსოფლიო ასეთი არ იქნებოდა. უახლოესი მეცნიერებიდან არის აკადემიკოსი ჟორეს ალფიოროვი, რომლის დამსახურებაც არის, რომ ჩვენ დღეს მობილური ტელეფონები სარგებლობთ, იმიტომ რომ ზუსტად მისი გამოგონება ბაზად ჩადებული აი ამ ფიჭური სისტემის გამოყენებით და რაც შეეხება კლასიკური ასე ვთქვათ წარმომადგენლებიდან, ალბერტ აინშტეინი, რომელიც ჩემი აზრით გენიუსი იყო. ლექსი რომელი მიყვართ? მუხრან მაჭავარიანის ლექსები მიყვარს, ევტუშენკოს ლექსები მიყვარს. აი გამორჩეულად გააქვთ ისეთი ლექსი, რომელიც ყველაზე მაღლა? ბევრია, მაგრამ იცით რა, აი მაგალითად ერთ ფრაზას გეტყვით მაჭავარიანიდან, ქალიშვილი, რომელსაც უყვარს ბალახი და წვიმა, ერთ საღამოს ყველაფერი შემაყვარა იმ ქალიშვილმა. უბრალო სიტყვებია, მაგრამ იმდენი რაღაცა აი ყველა ჩვენთან გას, თქვენც, მეც, ქონია სიტუაცია წვიმის, ბალახის და ქალიშვილის და უძლო ღამეების. ამიტომ მე მიყვარს უბრალოდ გენიალური შინაგანი გადმოცემის უნარი რო აქვს ხალს პატივს. სადღეგრძელო გიყვართ რომელი? სადღეგრძელოები არ მიყვარს, არ ვარ მსმელი, სუფრაზე ძალიან მიყვარს მეგობრებთან ურთიერთობა, არ ვარ სადღეგრძელოს კაცი, მაგრამ ყველა სადღეგრძელო მომწონს. არის ისეთი, რომელიც არ მოგწონთ? ბევრია, რომელიც არ მოწონს, მაგრამ ჩემ წრეში, სადაც მე ვზივარ, იქ ისეთი ხალხი იკრიბება. მე არ მომბობ რაღაც გამორჩეული წრია და ჩვენ რაღაც გამორჩეული ხალხი ვართ, უბრალოდ ჩემნაირი მსმელები იკრიბებიან და იქ ისეთ სადღეგრძელოებია, რომელიც მე მიხარია, ოჯახის, შვილების, მოუღლეების, საქართველოს და ასე შემდეგ, და იქ არ არის ისეთი სადღეგრძელოები. რომელი ნარკოტიკები გაქვთ გასინჯული? მარიხუანა ერთხელ, არომეწონა და ეგ არის სულ? ეგ არის სულ. უნდა იჭერდნენ ამისთვის ადამიანებს? კარგი კითხვაა, იცით რა, თუ ადამიანს რაღაცის გაკეთება უნდა, იმას ვერავინ ვერაფერს ვერ დაუშლის, მაგრამ უნდა იყოს შემაბრკოლებელი რაღაც თემები, რომელიც იმ რაღაც თვისებებს ადამიანის, რომელიც მისთვის მავნებელია, ცოტა მაინც დაამოხრუჭებს. ეხლა მაგალითად რომ არიცოდნენ ჩვენთან ქვეყანაში, აიგო ჩვენ ქვეყანა, რომ იარაღის ტარება უნებართვოდ აკრძალულია და ამაზე იქნება გარკვეული პასუხისმგებლობა, სისხლის სამართლის დარწმუნებულია, რომ ძალიან ბევრს ექნებოდა იარაღი და ჩვენ ცოტა ისეთი ხალხი ვართ, სიტყვის თუ ჯიბეში ხელს არ ვიდებ და გასაკვირი არ არის, ჩვენ ერთხელ პისტოლეტი დააძოს ვიღაცამ და შემარკვლებელი რაღაც მოხრეჭები უნდა იყოს. მე არა ვარ იმის მომხრე, რომ ადამიანი დაიჭირონ თუ ისხმაროს ნარკოტიკს, მე მომხრე ვარ იმის, რომ დაიჭირონ დილერი და დილერი ციხეში უნდა იჯდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება, ძალიან ბანალური ფრაზა, მაგრამ საკუთარი ბედნიერება აწყოს ხმის უბედურებას. და გარდა ამისა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ იმ თემას, რაც დღეს საქართველოში განიხილება, ნარკოტიკების ლეგალიზაციის, სულ ცოტა, ერთი წლით ადრე მაინც უნდა
კონდეს ყოველდღიური გადაცემები რა პრობლემები აქვს ამ სენს, რა მოაქვს ნარკოტიკების მოხმარებას. Რომ ჩვენს ახალგაზრდობას და არა მარტო ახალგაზრდობას თავში ჩაუჯდეს რა ბოლო წერტილამდე მივათ, რომ მას გააკეთოს ნახა. Мере ту адамიას თავზე კედელზე თავის დარტყმა უნდა, იმას ვერ გაჩერებს. და ისე ლეგალიზაცია რომ მოხდეს, თქვათ მარიხუანის, ხო დაეთყობა ეს ბიუჯეტს ქვეყნის საგზნობლად. საქმე რა შეიძლება? ჩვენ ისეთი ქვეყანა გვაქვს და იმდენი შესაძლებლობები გვაქვს, რომ ჩვენს ბიუჯეტს სხვა რაღაცები დაეთყოს, რომ ვილაპარაკოთ იმას, რომ მარიხუანის ლეგალიზაცია ბიუჯეტს დაეთყობა და ყველაფერი აი ასეთი მსგავსი რაღაცის გადატანა ფულის თემაზე ჩვენთვის მიუღებელია. Ბევრი რაღაცა გვაქვს, რაც დღეს გამოუყენებელია. გამოუყენებელია ჩვენი ჰიდრორესურსები, აბსოლუტურად გამოუყენებელია. Და კიდე ბევრი რაღაცას ჩამოთვლი, რაც უბრალოდ არ მინდა როგორ აღძლო. ერთი თემა იცით რა არის? ისედაც ამ მშულობის პერიოდში, როდესაც ახალგაზრდა წყვილები ყოველ მეორე თუ მესამე ექიმთან დადის და ეკოთი ხდება, განაყოფიერება და ასე შემდეგ. აი კიდე ამას ნარკოტიკები დაუმატონ, არ ამგონი რა სწორი იყოს. აი რომ მოხდეს და გახდეს ლეგალური ყველა ნარკოტიკი. რომელ ნარკოტიკს გაყიდით თქვენ? მე პირადად არც ნარკოტიკს არ გავყიდი, იმიტომ რომ მე პირადად არასოდეს არ გავაკეთე ბიზნესს, რომელიც ხოს უბედურებაზე აწყობილი და შემიძლია ჩამოგითვალოთ რაშიც, რა ბიზნესშიც ვერასოდეს ვერ ნახავთ ვასილს უკვე. აი არაყი თუ იყიდება თქვენ ქსელში? არაყი რა თქმა უნდა იყიდება, სიგარეტიც იყიდება, მაგრამ და გითხრათ რომ ჩვენთან ფასდაკლების ბარათებია და სიგარეტზე ერთადერთია, რასაც ფასდაკლება არ მოქმედებს, იმიტომ რომ ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების მომხრები ვართ და მიუხედავად იმისა რომ მე თვითონ ვეწევი. ეგეც ხო ანგრევს ვიღაცების ცხოვრებას. ზედმეტი სიყვარულიც ანგრევს ვიღაცების ცხოვრებას. არ ზედმეტი სიყვარული არ არის კარგი, არა თუ არაყის მოხმარება. და ბევრი რაღაცა არის, რაც საერთოდ არ არის არც ალკოჰოლთან, არც ნარკოტიკებთან, არის ადამიანის თვისებებში. ზედმეტი ნერვიულობაც ანგრევს ადამიანის ცხოვრებას და ასე შემდეგ და ზედმეტი არაფერი არ აქვს, ყველაფერი უნდა იყოს ნორმის ფარგლებში და შეონებას მიიღებაში. კი ბატონო. მომავალ ცხოვრებაში რომელი ლამაზი ქალი იქნებოდით? ვერ წარმოვიდგინია ჩემი თავი ქალის როლში, მაგრამ დღევანდელი ჩემი ბუნებიდან გამომდინარე, მე უფრო ასე ვთქვათ, აქტიური ტიპი ვარ, ვიდრე პასიური, მაგრამ თუ აუცილებლად უნდა უპასუხო თქვენ შეკითხვას, მომავალ ცხოვრებაში რომელი ლამაზი და იმ ლამაზი, რომელიც ყველას მოეწონებოდა? კონკრეტულად არ ყავთ ვინმე ისეთი ამ სახიობი, ანუ ა დღევანდელი მსახიობი, დღევანდელი ცხოვრების ცნობილია, ცნობილი ლამაზი ქალები. ლამაზი ქალი არასოდეს არ მქონია სურვილი ქალის როლში ყოფილიყავი და მით უმეტეს თუ მომავალ ცხოვრებას წარმოვიდა და თუ ჩვენ ახლა ფანტაზიის მომენტში შევდივართ, ნახდათ ჩემ ფანტაზიაში ქალის როლში ყოფ და ნახდათ რა. აი ესე ბევრი გაქვთ საკითხული, როგორც ამბობთ. ლიტერატურულ გმირთან მე არ მითხები რომ აქვს საკითხული. თქვენ შემიკითხეთ ვინაა ჩემი საყვარელი პოეტი და მწერალი და გიპასუხოთ. კი ბატონო. აი რომელ ლიტერატურულ გმირთან გექნებოდა სექსი სიამოვნებით? ანუ მოგდომებია გმირთან, რომელ ლიტერატურულ გმირთან? არ მიფიქრე, არც არ მიყურები, იმიტომ რომ სექსის ამბავში პრობლემები არა მაქვს, ძალიან მოწყობს სექსი ჩვენს მეუღლესთან, რომელიც 30 წელიწადია ერთად ვარ და დღესაც დიდი სურვილით უყურებ მას როგორც ქალს, მაგრამ თუ წარმოვიდგენთ ლიტერატურულ გმირთან, მე ვფიქრობ ალბათ საინტერესო იქნებოდა ეკატერინა მეორესთან, მაინტერესებს უბრალოდ ადამიანური თვალსაზრისით რა ენერგია ჰქონდა ამ ქალს ასეთი, რომ მთელი მსოფლიო ამაზე ლაპარაკობს. და ის ზოგადად საქართველოს სექს სიმბოლო ვინ არის დღეს? ეხლა იცით რო ჩამოვთვალო ვინმე ვიღაცას ეწყინება და მე ვფიქრობ რომ სხვანაირად გეტყვით, საქართველოს დღევანდელი სექს სიმბოლოები, რომელსაც ჩვენი საზოგადოება ასე თუ ისე თვლის და ბევრია ასეთი მსახიობებშიც, შეიძლება იყოს კიდევ ჟურნალისტებში, პოლიტიკოსებში, მაგრამ ჩემი აზრით არასწორად არის შეფასება. მარტო ადამიანური სილამაზე არ განსაზღვრავს სურვილს ვინმეს მიმართ.
აი რაგან საზღვრავს? რა არის სექსუალური? Ну, შინაგანი, შინაგანი რაღაც მომენტები, ადამიანის სიღრმე, მისი შეხედულებები, მისი ქცევები. Савалдебулу არ არის ადამიანი ფიზიკურად ლამაზი იყოს. Мен ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც ფიზიკურად ლამაზი არ არის. Და სექს სიმბოლოებად არიან, მაგალითად ჰოლივუდის ვარსკვლავები, მაგალითად მერილ სტრიპი, არ თვლი რომ ძალიან ლამაზი ქალია, მაგალითად მეგ რაიანი, მაგალითად ჯულია რობერტსი, მაგრამ იმდენად ყველაფერი მათში შერწყმულია, რომ შეიძლება ასეთად წარმოიდგინო. კი ბატონო. მეძავთან ბევრჯერ ხართ ნამყოფი. ახალგაზრდობაში იმის საშუალება მქონდა, რომ ფული არ მეხარდა და მე უკვე აღარ მჭირდებოდა და კი ბატონო. კამერები მართლა მქონდათ დამონტაჟებული გასახტებში ქალების? კი, პასუხებთ. დღეს ჩვენ ქსელში დაახლოებით 1000-მდე კამერა არის დამონტაჟებული. არაფერი ამაში გასაკვირი არ არის. Имас, расац уцахიან, რომ გასახდელში იყო დამონტაჟებული, ეს სრულად არ შეეფარება სინამდვილეს და გეტყვით რა რა იყო. იყო დამონტაჟებული და ღიად იყო დამონტაჟებული და გამაფრთხილებელი ნიშანი იყო და ამის შესახებ ბედნიერება რო უკვე შეგვამოწმა ინფორმაციის დაცვის სააგენტო თუ როგორ ქვია ინსპექციის ხალხმა და ვერავითარი ასეთი ვერ მონახეს და შესაბამისი დასკვნაც დადებულია. იმ ოთახში, სადაც ჩვენი თანამშრომლები ტოვებდნენ ტანსაცმელს, რა თქმა უნდა, იყო დამონტაჟებული და ზუსტად იმიტომ, რომ სამწუხაროდ მოპარვები ხდებოდა ერთმანეთთან, ეს იცავდა მათ იმისგან, რომ ვიღაცას მათი ნივთები მათ კოლეგას არ აიღოთ. სამწუხაროდ ეს ფაქტია და ეს ასეა. შიგნით გასახდელში არის დამონტაჟებული? შიგნით გასახდელში არ არის. იყო მიმართული იმ კარადებთან, რომელშიც ტანსაცმელს ინახავდნენ და კარადები არის გასახდელში, მაგრამ ჩვენ თანამშრომლები კარადებთან არ იცვლიდნენ, იყო სპეციალური ადგილი, სადაც უნდა გამოეცვალათ და მე კარადებთან უნდა მიეტანათ. აჰა. ყველას ძალიან ისი გაგება გაინტერესებს, რაც არ იცით. ყველაზე მეტად ალბათ მაინტერესებს არის თუ არა რამე როცა ჩვენ აღარ ვიქნებით. აჰა. მიუხედავად იმისა, რომ ღმერთი მწამს. აჰა. ბიბლიას ხშირად კითხულობთ? ბიბლიას ხშირად არ კითხულობ, არასოდეს არ მაქვს თავიდან ბოლომდე წაკითხული, მაგრამ ბევრჯერ მაქვს ახალგაზრდობაში რაღაც ადგილები წაკითხული. მე მივხვდი, რომ რაც უფრო მეტად მეც კითხულობ და რაც უფრო მეტად უღრავდები ამას, მით უფრო მეტი კითხვები გიჩნდება და მე ჩვენი ერთხელ ჩემთვის გადავწყვიტე, რომ მე ამ კითხვებს ჩემთავს არ დაუცავ, არ დაუსვამ. იმიტომ რომ მე წამს, მე ჩემთვის ის არსებობს და ეხლა ეგ უკვე რაც უფრო მეტ კითხვას ვა, მით უფრო მეტი კითხვა გიჩნდება. ამიტომ მაინტერესებს, მიუხედავად იმისა რომ წამს, ამიტომ მაინტერესებს, ჩვენ რა ვიქნებით, მე იქ რამე არის თუ არა. ეხლა თქვა რომ ამისთვის მივეჩქარი ქეთ მეთქი ვერ ვიტყვი. დღეს აკაც მაწყობს ძალიან, მაგრამ კითხვა საუფრო მაინტერესებს ეს არის, რომ დაანჩენი ყველაფერ კითხვაზე შეიძლება პასუხის მოძებნა ინტერნეტში ან მეგობრებში ან მოგზაურობაში ან ყველაფერზე შეიძლება პასუხის გაცემა. არავინარიც ის იქ რა ხდება. მარხვას თუ იცავთ ხოლმე? არა, არ ვიცავ. არავარ ეკლესიური, მიუხედავად იმისა რომ მორწმუნე ვარ და ყოველ კვირას ეკლესიაში დავდივარ, მაგრამ ეკლესიური ნაღდად არავარ და არც ვაპირებ. ქართველი პოლიტიკოსებიდან ვინ მოგწონთ? როგორც პოლიტიკოს თუ როგორც ადამიან? როგორც პოლიტიკოს. როგორც პოლიტიკოსი მიხეილ სააკაშვილი და კიდე ბევრი ჩამოვთვლი მათი გუნდიდან. როგორც ადამიანი სააკაშვილი? როგორც ადამიანი ძალიან ბევრი პრეტენზიები მაქვს მასთან. რა? რა პრეტენზიები? მაგალითად ისო არ უნდა დაეტობინა ქვეყანა. იმიტომ რომ თუ პოლიტიკაში ხარ, მე თუ რამე კითხვებია შენს მიმართ პასუხი უნდა გაცე. მაგალითად ის რომ როდესაც პოლიტიკური ლიდერი ხარ ქვეყნის, ნაკლებად ემოციური უნდა იყო, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი მე ვფიქრობ რომ საქართველოს გაუმართლა, რომ როგორც პოლიტიკოსი და პრეზიდენტი ასეთი ადამიანი ყავდა. დღევანდელ ხელისუფლებაზე რას ფიქრობთ? მოგწონთ? მე ბიზნესმენი ვარ. ბიზნესმენი ვარ არა ჩემი საქმიანობით, არა მარტო ჩემი საქმიანობით, არამედ ჩემი შინაგანი შეგნებით და მწამსით.
და როდესაც რას ნიშნავს ბიზნესმენი? ბიზნესმენი ნიშნავს ორგანიზატორულ უნარს, დასახული მიზნების შესრულებას და მოკლე დროში გარკვეული რეზულტატების დადებას. რამდენად ამას მოკლე დროში რეზულტატებს ვერ ხედავ, ბევრი არაფერი არ უნწევს. მაგრამ ბევრი რაღაცა ხდება კარგი და ესეც კარგია, მაგრამ თქვათ რომ ის რომ საერთოდ ყველაფერი მომწონს, რა თქმა უნდა არა. ივანიშვილზე რას ფიქრობთ როგორც ბიზნესმენზე? ჭკვიანია. კარგი კომბინაციების უნარი აქვს. დარტყმებს უძლებს. თუ ქონიათ რამე შეხედო, თქვათ იგივე ან რუსეთში ყოფნა. არასოდეს, არასოდეს, არასოდეს. აი თქვენ რო ქონდეთ 7 მილიარდი, რას გააკეთებთ? მე რომ მინდოდეს ქონდეს 7 მილიარდი, მე 7 მილიარდი მექნება. მე არ გინდათ რომ ქონდეს? არა, იმიტომ რომ მილიარდებს ვერ იცით რა, რამდენიც მე ზუსტად ვიცი რა ხდება მის უკან. მინდა გითხრათ რომ მილიონები შეიძლება გააკეთო და გამოიმუშავო კრედიტების გარეშე და მილიარდებს კრედიტების და ფონდების და ამის გარეშე ვერ გააკეთებ და მე ძალიან ცუდად ძინავს, როცა ვინმეს ვალი მაქვს და ამიტომ და მინდა გითხრათ რომ მილიონერსა და მილიარდერს შორის დიდი განსხვავება არ არის. შეიძლება უბრალოდ იახტა იყოს უფრო გრძელი, უფრო მოკლე და ასე შემდეგ, თორედ ანჩენი ახლა ადამიანი 700 კოსტუმს ვერ ჩაიცმებ და 700 სიმანქანით ვერ ივლიდა. მე რაც მინდა ის მაცვია და რა მანქანაც მინდა იმ მანქანებით დაბდივარ და ეგ არის რა. აი ეს ემოცია თუ გახსოვთ, რომ პირველად რო გაიგეთ, რომ მილიონი გაქვთ. პირველად რო გაიგე მილიონი რომ მქონდა, რა უნდა გამეგო, მე თვითონ ვაკეთებდი ამას და მე თვითონ ხედავდი და მე თვითონ უყურებდი რა ხდებოდა და. პირველად ეს მოხდა, როცა 35 წელს ვიყავი და არავითარი ამან გამაკვირო, არავითარი ემოცია არ მქონდა. პირიქით, რაც უფრო მეტი ფული გაქვს და თუ ადამიანი ხარ და კაცი ხარ, უფრო მეტი პასუხისმგებლობა და უფრო მეტი პრობლემები წინაშე დგები. პოლიტიკაში თუ აპირებთ წასვლას? არასოდეს. არასოდეს არ ვაპირებ პოლიტიკაში წასვლას. აი საქართველოს მართველი დღეს ვინ გინდათ რომ იყოს? ვინმე არის ეგეთი? ვისაც ქართველი ხალხი აირჩევს. იმიტომ რომ ჩვენ ისეთი ხალხი ვართ, ჩვენ მაინც არავინ არ მოგვეწონება. დღეს რომ ვინმე მოვიდეს ხელისუფლების სათავეში და ყველა ჩვენ მოქალაქეს, ყველას აბსოლუტურად იმდენად კარგი ცხოვრება შეუქმნას, რომ უკროს უნიტაზები კონდეს ყველა სახლში, მაინც უკმაყოფილოები იქნებიან. ამიტომ ჩვენ ხავს უნდა ყავდეს ისეთი მართველი, რომელიც იმ მომენტში მათ უნდათ რო ყავდეთ. ყველაზე უცნაური რა გიჭამიათ? უცნაური არა, ახლა უცნაურს ვერ ვიტყვი, მაგრამ გველისტებზე გველის ხორცი მიჭამია, ფუგა თევზი ასეთი იაპონელებს აქვთ მიჭამია. არავითარი არ მიჭამია იმ დროს, როცა ვიცოდი რომ ამას ვაკეთებდი. მერე გავიგე და მერე კი მქონდა უარყოფითი რეაქცია ორგანიზმ, მაგრამ იმ მომენტში მეგონა რომ ქათმის ხორცს ჭამდი. ისე არსებობს რამე, რასაც არ შეჭამთ? რომ ცოდა რომ გულის ხორცს ჭამდი, არ შეჭამდი რა თქმა უნდა. ეს კაცმა რა უნდა გააკეთოს ცხოვრებაში აუცილებლად და რა არ უნდა გააკეთოს? მარტივია ამ კითხვაზე პასუხისგაცემა, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ ყოველთვის გვესმის, ჩვენ უბრალოდ ამას არ აღვიქვამთ და გონია თუ ეს არის ლითონის სიტყვა. ხედარგოს, შული გაზარდოს, ოჯახს მოუაროს, ქვეყანა დაიცვას და კაცური კაცის სახელი დატოვოს. მარტივია. კაცური კაცი რას ნიშნავს? რომელსაც დედას არ აგინებენ, თუ არ ჩავთვით შურიანობას. და როცა ვინც მინდა აგინებს, იმიტომ რომ შურიანობა ჩვენში ძალიან სამწუხაროდ გავრცელებულია, გუშინ ფიქრობს, რომ მაინც კაცური კაცი იყო. აი იბერია რა შემთხვევაში გაბრწყინდება? როდესაც იბერიელები გაბრწყინდებიან, ჩვენ ყავს დღეს ის თავრობა, რასაც ჩვენ ვიმსახურებთ. ჩვენ ცხოვრობთ ისეთნაირად, როგორც ჩვენ ვიმსახურებთ. ჩვენ გაქვს ის ქვეყანა, რასაც ვიმსახურებთ. ხალხი, როცა ჩვენი ხალხი გაიგებს, ქართველი გაიგებს იმას, რომ როგორიც არის თვითონ ისეთი ქვეყანა ეყოლება და ექნება, აი მაშინ იქნება იბერია გაბრწყინებული. მაგრამ იცით რაშია საქმე? უყურეთ, ხალხი არის ერის გამოხატულება, ხო, დროის გარკვეულ მომენტში. ქართველი ერი არსებობდა, არსებობს და იარსებებს. და გითხრათ, რომ ყოველთვის მომწონდა ქართველი ხალხი, ესე იგი გარკვეულ პერიოდში ქართველი ერის სახე, ვერ გეტყვით, იყო პერიოდი, როცა არ მომწონდა, იყო პერიოდი, როცა ძალიან მომწონდა, როცა ვამაყობდი, როცა არ ვამაყობდი. კი ბატონო.
აი რომ მოგისაჯონ რომ ერთი წვეთი შხამი მოხსენ და აუცილებლად უნდა დაალევინო ვინმე. სო ვის დაალევინებით? გითხარით რომ მერტინ წავს მეთქი და კაც ვერ მოკლავდა, თუ აუცილებელია რომ დალიო მომიწევს დალევა და ისე შეიძლება დიისამდებით იმისთვის მიმეცა მაგრამ უბრალოდ ჩემი შინაგანი გაგივიდან გამომდინარე ამას ვერ გავაკეთე. თქვენ თვითონ დალევდით? Ну ту ауцелебели ара. Шевецтебоди ру ардамелия, ари миллиони. Винме муэчвели онда далиос, ай вис даалевине. Винме муэчвели онда далиос? Винме муэчвели онда далиос, эс ари пироба? Исеги ме онда муэрчо ис винц уэчвелат онда далиос. Ан твен онда далиот. А ан ме ан вигаца уэчвелат киткает, ай ар ари чемши кацис кво. А сакме аше ицит, модит схвадут. Шемизлия каци моква, ки шемизлия. მაგრამ ხოლოდ იმ სიტუაციაში, როდესაც ეს ეხება ჩემი პირად, ჩემ პირადთან, ჩემი ახლობელი სიცოცხლეს. შემიძლია, მაგრამ ასე უბრალოდ რომ შხამი ვიღაცას ვიცოდა და მოკლა, გამორიცხულია. ის ვისაც მე მივცემ, შეიძლება ვინმე მე არ მომწონდეს, მაგრამ იმას იმ მომენტში ჩემს არაფერი ცუდი არ გაუკეთებია და მომიწევდა დალევა. მიგაჩნიათ თუ არა რუსეთი მტრად ჩვენ? საქართველოს? რა თქმა უნდა. აჰა. მოდი დასნა თქვა. ისევ გამეორებ იმას რაც თქვი. რუსი ხალხი არ მიმაჩნია და რუსეთი როგორც სახელმწიფო არ მიმაჩნია საქართველოს ტრად. საქართველოს ტრად მიმაჩნია ის პოლიტიკა, რომელიც დღეს ტარდება რუსეთში. აჰა. იმას არ ფიქრობ, რომ ხალხი ტერია ქართველი ხალხის. თუმცა ექსტრემისტები იმათაც ყავს, ჩვენთანაც არიან, ისინი უბრალოდ 150 მილიონი არიან, ჩვენ 4 მილიონი ვართ, ამიტომ უფრო მეტი ექსტრემისტები ყავთ, რო გადავითვალოთ. კარგი. აი სარკეში რო იხედებით, რას ხედავთ? ჩემთავს, რა თქმა უნდა. და რა ვინ ხართ თქვენ? როცა სარკეში ვიყურები, ყოველთვის მიკვირს ერთი რამ, ყოველთვის მართლაც ხდება. ჩემი შინაგანი შეგრძნება, ჩემი მეუბნის და ჩემი აღქმის, ჩემი როგორც პიროვნების შინაგანად, ჩემი ენერგიიდან გამომდინარე და ისასაც მე უყურებ საშუალო ასაკის ადამიანს, ერთმანეთს არ ემთხვევა, მაგრამ მომწონს. როდის მე თუ შეგცხვენიათ, რომ აი სარგეში ჩახედვის? საკუთარი თავის. არასოდეს, არასოდეს. მინდა გითხრათ, რომ მოდი ცხარადასო კითხვას. არი თუ არის ესეთი რა, რასაც მე შეცვლი ჩემ ცხოვრებაში? კი არის, ეს არის ერთადერთი, როცა დედაჩემი არ ვიცი რა სიტყვა თქვა, ხტებოდა, მე მის გვერდით არ ვიყავი, თუმცა უნდა ყოფილიყავი. ეს არის ერთადერთი, რასაც მე გამოვასწორებდი და ბევრ ამას მივცემდი, რომ ეს მომენტი უკან დამებრუნებინა და მის გვერდით ყოფილიყავი. ვიყავი იმ ქალაქში, მაგრამ მის გვერდით არ ვიყავი იმ მომენტში საქმეზე ვიყავი წასული. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებებს. დიდი მადლობა.